აუქციონი ჩაიშალა, ვინაიდან არ გამოცხადდა მყიდველი. ეხლა ჩვენ ორ დღეში მივიღებთ საბოლოო გადაწყვეტილებას. სავარაუდოდ ეს ქონება გადაეცემა ეკონომიკის სამინისტროს და მერე ის მიიღებს გადაწყვეტილებას შემდგომი განკარგვის თაობაზე. ასევე ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა, თუ თქვათ ამას გადავწყვიტავთ, რომ გამოაცხადოთ კიდე მესამე აუქციონი ისევ განახევრებული ფასით, ან ვინფასად რაც დღეს იყო, მაგრამ საბოლოო გადაწყვეტილება ორ დღეში იქნება მიღებული. უფრო სავარაუდოდ ეს ქონება სახელმწიფოს გადაეცემა და ეკონომიკის სამინისტრო განკარგავს შემდგომ ბედს.